დაუბრუნდეთ ახლა სკოლიოს, რომელიც ძალიან საშიში პრობლემა არის, რეალურად ძალიან რთული დაავადება არის, რომელსაც მთელი მსოფლიო ებრძვის და ზოგჯერ რატომღაც ძალიან მსუბუქად უყურებენ ხოლმე მშობლები ამ პრობლემას. არა უშავს, გამრუდებულია, გაიზდება, გაულის, მასაჟებს უკეთებენ და ასე შემდეგ. მოდი აი თქვენ რაც აგვიხსენით სკოლიოზის შესახებ, გრაფიკაზე ვნახოთ, რომ უფრო თვალსაჩინო აღმოჩნდეს ეს ყველაფერი მაყურებლისთვის. აი ეს არის პატარა გოგონა, ხედავთ მის ხერხემალს, რომელიც გადაიხრება. ხერხემალი ხედავთ ხო, როგორ არის გამრუდებული. აი ეს არის ზუსტად სკოლიოზი, როდესაც ხერხემალი კარგავს თავის სწორ ღერძს, ასე ვთქვათ, და ხდება მისი გამრუდება. აი შეხედეთ, მარცხენა სურათზე არის გამრუდებული, ანუ სკოლიოზიანი ხერხემალი, ხოლო მარჯვენა სურათზე ეს არის აბსოლუტურად ნორმალური ლარივი სწორი ხერხემალი, რომელიც ნორმაში უნდა ქონდეს ადამიანს. ეს ახლა აქ სურათზე ჩვენთვის არის ძალიან თვალსაჩინოც და ანატომია და ძლოვანი ანატომია ჩანს და ყველასთვის გასაგებია, მაგრამ ისე რეალურ ცხოვრებაში როგორ უნდა მიხვდეს მშობელი, რომელსაც თქვა სამეცნიერო განათლება არ აქვს. აი სწორედ იმისთვის, რომ გავიგოთ აქვს თუ არა ბავშვი სკოლიოზი, ანუ გავსინჯოთ მისი ხერხემალი და როგორ უნდა გავიგოთ ეს ყველაფერი. დღეს ჩვენ სტუდიაში ყავს პატარა ნანა, 6 წლის გოგონა, რომლის დედიკოსაც ძალიან აინტერესებს ბავშვის ხერხემალი გამრუდებული არის თუ არა. ეხა ნანა დაგვეხმარება, რომ ვაჩვენოთ ყველას, როგორ უნდა შევამოწმოთ პატარების ხერხემალი. აი როგორი ლამაზი გოგონა ყავს ეს. აი შენი ეთიკა. გამარჯობა. გამარჯობა. პირველად ვაკვირდებით წინიდან. უყურებ ძუძუს რთულები ერთ დონეზე აქ თუ არა. შემდეგ უნდა დავაკვირდეთ, ხომ არ არის რომელიმე ნაწილი წინ გამოწეული. ზოგჯერ არის ხოლმე, მოდიან რომ ერთი ნაწილი წინ არის, მეორე უკან. შემდეგ უკვე თქვენ შეგიძლიათ. აი, ნანას შემთხვევაში როგორ არის? იქნებ ნანას შემთხვევაში ნორმალური. ძალიან. შემდეგ უკვე ვაკვირდებით ზურგიდან. მოდი ნანა, მობრუნდეთ. დააკვირდით ბეჭის ფრთებს, აი ამ ტანსაცმელში კარგად ჩანს, სამკუთხედი ფორმა აქვს, აი აქ ბეჭქვეშა ზონაში სამკუთხედი ზონა. აი თვითონ ბეჭს აქვს სამკუთხედი ფორმა. აი ამ წვეძზე ადებთ თითს და უყურებთ ეს თითები ერთი და იგივე დონეზე დგას თუ არა. სიმეტრიულია თუ არა? სიმეტრიული არის თუ არა. და აკვირდებით კიდევ ერთ სიმეტრიას, რომელიც არის აი წელი სამკუთხედს ეძახით, ხელსა და წელს შორის მანძილი. ფორმა. ა არის ერთნაირი თუ განსხვავებული? როდესაც ხდება ხერხემლის შემობრუნება გადაგრეხა, ეს სამკუთხედი იცვლება. ანუ სიმეტრიული უნდა იყოს მთავარია, თორე რაღაცა განსაკუთრებული ფორმა მას არ აქვს. ფორმას არ აქვს. სიმეტრიული უნდა იყოს ერთნაირი. თან და კიდე ერთი, ძალიან რთულია ბავშვი აიძულო ეუბნები, რომ დადექი სწორად და მithuetes თუ პატარა ბავშვებზე ვერ ხვდება რას ეუბნებით. ამიტომ ეუბნები, რომ ხელები შეატყუპე წინ და აი როგორც მოცურავები, ისე დაიხარე, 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 დაიხარე. კიდე ეს ხელები ჩაკით და აკვირდებით ბეჭებს. ერთ სიმაღლეზე არის თუ არა? ხომ არ არის ერთი რომელიმე ამოწეული ან ჩაწეული? ნანას კარგად აქვს. ნანას ყველაფერი კარგად აქვს. დიდი მადლობა.